თავმჯდომარის ბატონ შალვა პაპოაშვილის თხოვ ტრიბუნასთან. მოგესალმებით, კაბატონებო და ბატონებო. მოგესალმები, ბატონ პრემიერ-მინისტრს, უზენაესი და საკონსტიტუციო სასამართლოების თავმჯდომარეებს, საქართველოს პარლამენტის წევრებს, საქართველოს მთავრობის წევრებს, თბილისის მერს, თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეს, ავტონომიური რესპუბლიკების ხელმძღვანელებს, დამოუკიდებელი კონსტიტუციური ორგანოების და სპეციალური დანიშნულების სახელმწიფო დაწესებულების ხელმძღვანელებს, თავდაცვის ძალების გენერალური შტაბის უფროსს, საქართველოს სახალხო დამცველს, საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლებს, დიპლომატიურ კორპუსს, პარლამენტის აპარატის თანამშრომლებს, ჟურნალისტებს, მიესალმები საქართველოს მოსახლეობას, ჩვენს დიასპორას, ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრებ ჩვენს თანამოქალაქეებს. ქალბატონებო და ბატონებო, ჩემი როგორც პარლამენტის თავმჯდომარის დღევანდელი მიმართვა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე ბოლო საანგარიშო გამოსვლა. ამიტომ გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას და 2023 წლის ანგარიშთან ერთად შევაჯამებ ამ მოწვევის პარლამენტის გარშემო და მისი მონაწილეობით განვითარებულ პროცესებს, რომლებიც პოლიტიკური და შეიძლება ითქვას ისტორიული მოვლენებით დატვირთული აღმოჩნდა. ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს და მის ხელისუფლებას მოხდა რამდენიმე ეპოქალური გამოწვევისთვის თავის გართვევა. მართლაც საქართველოს პარლამენტს და მთავრობას მოუწია საუკუნეში ერთხელ რომ ხდება ისეთი მსოფლიო პანდემიის მართვა, ხალხის სიცოცხლის მაქსიმალურ შენარჩუნებასა და ეკონომიკის გადარჩენას შორის დანის პირზე სიარული. პანდემია დასრულებული არ იყო, როდესაც დაიწყო რუსეთის აგრესია უკრაინაში. საქართველო დადგა ისტორიული საფრთხის წინაშე. ჩაბმულიყო მსოფლიო მასშტაბის კონფლიქტში, რომელიც არანაკლებ ნგრევასა და ადამიანურ ტრაგედიას მოიტანდა, ვიდრე 90-იანი წლების ქაოსმა გამოიწვია. ამ ორი უდიდესი საფრთხის მოსაგერიებლად ნებისმიერი ქვეყნის ხელისუფლებას პასუხისმგებლიანი და პატრიოტი პოლიტიკური ოპოზიცია ხარში დაუდგებოდა და ქვეყნის გაერთიანებაში დაეხმარებოდა. საქართველოში კი პირიქით მოხდა. რეალურად ოპოზიციის რადიკალიზაცია ჩვენი ქვეყნისთვის მესამე დიდ საფრთხედ იქცა. ყველას გახსოვთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს რადიკალიზაციის მასშტაბი, როდესაც არჩევნების ეგრეთ წოდებული გაყალბების პროპაგანდით რადიკალური პოლიტიკური ჯგუფები ხელისუფლების არადემოკრატიული გზებით ხელში ჩაგდების ცდილობასაც კი არ მოერიდნენ. მსგავსი რამ განმეორდა 2022 წელს, როდესაც უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიის პარალელურად ოპოზიცია საკუთარ ხალხს დაუპირისპირდა და ხელისუფლებას უკრაინაში მებრძოლების გაგზავნისა და რუსეთთან სანქციების ომში ჩაბმისკენ ღიად მოუწოდებდა. საბედნიეროდ საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა სამივე დიდი საფრთხის: პანდემიის, ომის და რადიკალიზმის გასანეიტრალებლად. უფრო მეტიც, ამ დიდ გამოწვევებთან განკლავება ისე მოხდა, რომ არ დაგვითმია არც ერთი დემოკრატიული მიღწევა და მონაპოვარი, შევინარჩუნეთ მშვიდობა და უსაფრთხოება, დავეხმარეთ მოძმე უკრაინელ ხალხს, მაქსიმალურად ვიზრუნეთ ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობასა და კეთილდღეობაზე და ისტორიულ წარმატებებს მივაღწიეთ საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. ეს არის ის ისტორიული მონაპოვარი და მემკვიდრეობა, რასაც ჩვენმა ხელისუფლებამ მიაღწია ჩვენი ხალხის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით. ეს არის ის მიღწევები, რის გამოც მოახლოებული არჩევნების წინ გვაქვს მოსახლეობის უპრეცედენტო ხარდაჭერა. ეს შესავალი იმისთვის დამჭირდა, რომ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ის კონტექსტი, რომელშიც საქართველოს პარლამენტის საქმიანობა უხდებოდა ბოლო სამი წლის განმავლობაში. და მაინც ამ გამოწვევის მიუხედავად პარლამენტს საკანონმდებლო, საზედამხედველო თუ სხვა მიმართულებით საქმიანობის გზით არ დაუშურებია ძალისხმევა ჩვენი ხალხისა და სამშობლოს ინტერესების დასაცავად. ამ კონტექსტში წარმოგიდგენთ 2023 წლის საპარლამენტო საქმიანობის რამდენიმე ძირითად მონაცემს. უფრო დეტალურად 2023 წლის ანგარიში ბეჭდური სახით დარიგებულია და ასევე ხელმისაწვდომია პარლამენტის ვებგვერდზე. 2023 წელს ჩატარდა საქართველოს პარლამენტის 65 პლენარული სხდომა. აღსანიშნავია, რომ 65 სხდომიდან 10, რაც სხდომების 15% შეადგენს, ოპოზიციამ სხვადასხვა კონფიგურაციით ბოიკოტი გამოუცხადა და არ დასწრებია. პლენარულ სხდომებზე საქართველოს პარლამენტმა 622 კანონი მიიღო.
მიღებული კანონებიდან აღსანიშნავია ისეთი კანონები, როგორიც არის წყლის რესურსების მართვის შესახებ, სამრეწველო ემისიების შესახებ, ტურიზმის შესახებ, საჯარო შესყიდვების შესახებ, ელექტრონული კომერციის შესახებ, პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ, თავდაცვის კოდექსი, პენიტენციური კოდექსი, მაუწყებლობის შესახებ კანონში განხორციელებული ცვლილებები. სამწუხაროდ, იშვიათი გამონაკლისების გარდა, ოპოზიციას ამგვარი კანონების განხილვაში თითქმის არ მიუღია მონაწილეობა. Arada sorun edip gazeti sakit kebiya, romlevit sinam düleşi, kadam çöpeti çöni masaklı obis, ketodru obis, distüs, da euro kavşitan çöni arsebiti daha kolay distüs. Sangra şu periyotçi parlamentma daha muşava, ekusa sotsi, sakalın debulu inisiyativa, ormoz da totxmeti, sarta şorso, xelşe kuleba şetakhba, konvensiya, angarişi, dobis misakibat zanmut gelini kandidatebi, kansakhi ulat şemoyda, az sormoz da uri, sakalın debulu, sinada deba, და რვა პეტიცია. საკანონმდებლო ინიციატივის უფლებით ისარგებლა პარლამენტის 129-მა წევრმა. ბოლო წლებში რეგლამენტით გათვალისწინებული ცვლილებების შედეგად საქართველოს პარლამენტმა უფრო მკაფიოდ მონიშნა თავისი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია საზედამხედველო საქმიანობა, რაც ხაზს უსვამს დემოკრატიული რეფორმების ეფექტურობას, რომელიც ბოლო წლებში იქნა განხორციელებული. 2023 წლის განმავლობაში საქართველოს პარლამენტი რეგლამენტით გათვალისწინებული სხვადასხვა საზედამხედველო მექანიზმების გამოყენების გზით აქტიურად ახორციელებდა საპარლამენტო კონტროლს აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. 65 პლენარული სხდომიდან თითქმის ნახევარზე, 30 პლენარულ სხდომაზე მოხდა პარლამენტის მიმართ ანგაჟირებული უწყებების მოსმენა. კერძოდ, 2023 წელს პარლამენტში გამართა პრემიერ-მინისტრის 2, მინისტრების 18 და ასევე პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული უწყებების წარმოადგენლების 10 მოსმენა. საანგარიშო პერიოდში უწყებებში გაიგზავნა საქართველოს პარლამენტის 48 წევრის მიერ დასმული 3000-მდე კითხვა. ზოგადი საზედამხედველო ინსტრუმენტების გარდა ნდობის ჯგუფის 14 შეხვედრის ფარგლებში ნაყოფიერად გაგრძელდა თავდაცვა უსაფრთხოების სფეროს უწყებების საპარლამენტო ზედამხედველობა. აქაც აღსანიშნავია, რომ დობის ჯგუფის 14 შეხვედრიდან არც ერთ შეხვედრას ხაზს უსვამ, არცერთს არ დასწრებია დობის ჯგუფის ოპოზიციური წევრი ფრაქცია ნაციონალური მოძრაობიდან, რაც კარგად აჩვენებს საჯარო თუ უცხოელ პარტნიორებთან მუდმივი ჩივილის მიღმა, თუ რამდენად რეალურია ოპოზიციის ინტერესი უსაფრთხოების სფეროზე ზედამხედველობის მიმართ. პარლამენტი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს ღიაობას და გამჭვირვალობას. დამხრივ წლებია წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე გახსნილ და ხელმისაწვდომ ინსტიტუციას. 2023 წელს საჯარო ინფორმაციის გაცემის მოთხოვნით საქართველოს პარლამენტში შემოვიდა 383 განცხადება, რომელსაც ყველას სათანადოდ გაეცა პასუხი. გარდა ამისა, საზოგადოებრივი მაუწყებლის ბაზაზე ამოქმენდა პარლამენტის სატელევიზიო არხი, სადაც გადაიცემა პარლამენტის ბიუროს, კომიტეტების და პლენარული სხდომების ყველა ასეთი სხდომა. ამას ემატება პარლამენტის YouTube არხი, სადაც პირველად საქართველოს პარლამენტის ისტორიაში ნებისმიერი მოქალაქისთვის ხელმისაწვდომია პარლამენტის სხდომების სრული ვიდეო არქივი, დაწყებული 2022 წლის სექტემბრიდან. სიახლის სახით გეტყვით, რომ დღეიდან პარლამენტის ვებგვერდზე განთავსდება პარლამენტის პლენარული სხდომების სტენოგრამებიც. დღეს უკვე სრულად არის ატვირთული 2023 წლის სტენოგრამები, ეტაპობრივად შეივსება წინა წლების არქივებს. ქალბატონებო და ბატონებო, გახსოვთ, რომ 2020 წლის არჩევნების წინ ქართული ოცნება იყო ერთადერთი პარტია, რომლის მთავარ საარჩევნო დაპირებას 2024 წლისთვის საქართველოს მიერ ევროკავშირში გაწევრიანების განაცხადის შეტანა წარმოადგენდა. ახლა უკვე 2024 წელია და შეგვიძლია ამაყად განვაცხადოთ, რომ არა მარტო მიუმართეთ ევროკავშირის წევრობისთვის, არამედ კანდიდატის სტატუსიც მოიპოვეთ. ეს ისტორიული მონაპოვარი ქვეყნის ინტერესების დაზიანების, დემოკრატიის შესუსტების და ეკონომიკის შემცირების გარეშე შევძელით. საქართველოს პარლამენტმა ისტორიული მისია შეასრულა, როდესაც ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მოპოვებაში ეროვნულ ინსტიტუტებს შორის ფლაგმანის როლი ითვისთა. საპარლამენტო კომიტეტებში, სამუშაო ჯგუფებში და პლენარულ სხდომებში მოხერხდა 100-მდე თვისებრივად უმნიშვნელოვანესი კანონისა და რეგულაციის მიღება,
რომელიც უშუალოდ იყო მიმართული კანდიდატის სტატუსის გათვალისწინებული ამოცანების შესასრულებლად. გავაძლიერეთ საქართველოს პარლამენტის საზედაუხედულო ინსტრუმენტები. შევქმნით უფრო ძლიერი, უფრო ეფექტიანი, უფრო მეტად ანგარიშვალდებული და გამჭვირვალე ანტიკორუფციული მართლმსაჯულების და საარჩევნო სისტემა. ავირჩიეთ ახალი სახალხო დამცველი და სრულად დავაკომპლექტეთ იუსტიციის უმაღლესი საბჭო. სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების ყველაზე დიდ გაერთიანებასთან, აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის საქართველოს ევროპულ პლატფორმასთან გავაფორმეთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. შემოიარეთ ევროკავშირის ყველა დედაქალაქი. საქართველოს წინსვლის შესახებ ხმა ვივაწვდეთ ყველა გადაწყვეტილების მიმღებს. ამ მიზნით ევროკავშირის წევრი ქვეყნების 10 პარლამენტის თავმჯდომარესთან ჰქონდა კონსულტაციები სხვადასხვა ფორმატში. მსგავსი მოტივაციით ვიცე-სპიკერებმა, მეგობრობის ჯგუფებმა, კომიტეტებმა და მუდმივმოქმედ და საპარლამენტო დელეგაციებმა ასობით შეხვედრა გამართეს ევროკავშირელ კოლეგებთან. საქართველოში ვუმასპინძლეთ ევროკავშირის წევრი ქვეყნის 9 პარლამენტის თავმჯდომარეს, სლავკოვის ფორმატში ავსტრიის, ჩეხეთის და სლოვაკეთის სპიკერებს, ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის 52 სესიას. ეს ყველაფერი ერთი მიზნით, ევროკავშირში საქართველოს წევრობის საქმეში საპარლამენტო აგურის დასადებად. შედეგად დაფასდა ჩვენი ხალხისა და ხელისუფლების ერთობლივი ძალისხმევა და საქართველო მოიპოვა ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადოთ საქართველოს პარლამენტის და მთავრობის წევრებს, ჩვენს დიპლომატიურ კორპუსს და უცხოელ პარტნიორებს, საჯარო მოხელეებს, განსაკუთრებით კი საქართველოს პარლამენტის აპარატის თანამშრომლებს და რა თქმა უნდა ჩვენს მოსახლეობას, ყველას, ვინც თავისი შრომით, ემოციით, გულშემატკივრობით თავისი წვლილი შეიტანა ამ ბიზნეს მიღწევაში. ამავე დროს ხალბატონებო და ბატონებო, კანდიდატის სტატუსის მოპოვების საგა ის ქვიშის მარცვალი იყო, რომელშიც კარგად გამოჩნდა მთელი ქართული პოლიტიკური სამყარო. კერძოდ, ყველა პერმაც და მოყვარემაც კარგად დაინახა, რომ ოპოზიცია დაუნდანებლად იყენებდა თავის პოლიტიკურ არსენალს დეზინფორმაციის და რადიკალიზაციის სახით, რათა სახელმწიფო ინსტიტუტების დასუსტების გზით არაკანონიერი მეთოდებით ხელში ჩაიგდო ძალაუფლება. და რადგან ერთიც და მეორეც მიმდინარე წელს ალბათ უხვად გვექნება, მინდა საზოგადოებას გავაცნო დეზინფორმაციისა და რადიკალიზაციის ტალღების ანატომია. დაი ყველასთვის ეს იყოს გაკვეთილი, რათა მიმდინარე წელს არ დავდგეთ იმავე გამოწვევების წინაშე. დავიწყოთ დეზინფორმაციით, რომელიც სამი წლის განმავლობაში ქართულ პოლიტიკაში პოლარიზაციის გაღმოვების, სახელმწიფო ინსტიტუტების დასუსტების და ქვეყნის საგარეო პოლიტიკური მიზნების დაზიანების მთავარ იარაღად იქცა. წლების განმავლობაში ოპოზიცია ცდილობდა პრორუსულობა დაებრალებინა მართველი პარტიისთვის. ეს ცდილობა ვლინდებოდა შიდა პოლიტიკურ პროპაგანდაში, იღვლებოდა ოპოზიციის კუთვნილი ტელევიზიებიდან, გვესმოდა ოპოზიციასთან შეხმათკრილებული უცხოელი აქტორებისგან. მაგრამ დღემდე ვერავინ მოახერხა, არც თუ ფაქტებით, არამედ ოდნავ მაინც გამართული ლოგიკით აეხსნა, რატომ ესხმით თავს ოპოზიცია ხელისუფლების საგარეო პოლიტიკას. საპარლამენტო უმრავლესობის პოზიცია იყო და არის სტრატეგიული მოთმენის პოლიტიკა, რომელიც არც წელზე მეტი ხნის განმავლობაში წარმოადგენდა ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან შეთანხმებულ პოლიტიკას. საქართველოს მძიმე გეოპოლიტიკური გამოწვევების და ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით. ჩვენს მოსახლეობას კიდევ ერთხელ კაფიოთ უნდა უთხრათ, რომ საქართველოსთვის, რომელსაც არ იცავს არც ნატოს ბირთვული ქოლგა და არც ევროკავშირის ეკონომიკური სოლიდარობის სისტემა, ამგვარი პასუხისმგებლიანი საგარეო პოლიტიკა ერთადერთი გზაა, რათა თავი გადაიჩინოს ძალით არათანაზომადად აღმატებულ მოწინააღმდეგესთან ისტორიულ ჭიდილში და მიაღწიოს სანუკვარ მიზნებს: საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, მოსახლეობის კეთილდღეობის ზრდას და ევროპულ ოჯახში თავის დამკვიდრებას. ესეთვის ყველას, ევროპაშიც და ამერიკაშიც, დიდსაც და პატარასაც, შეუძლებელია ეს არესმოდეს ოპოზიციას. ამიტომ მათ მიერ რუსეთის საკითხის უპასუხისმგებლო სპეკულირება მხოლოდ ეროვნული ინტერესების შეგნებული და გაცნობიერებული ღალატით შეიძლება აიხსნას. უკრაინაში რუსეთის შეჭრა და აგრესიული ომის დაწყება სიურპრიზად იქცა ბევრი ჩვენი დასავლელი პარტნიორისთვის. მაგრამ საქართველოსთვის 2022 წლის თებერვალში ახალი არაფერი მომხდარა. როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა, ჩვენ 10 წლების განმავლობაში ვარსებობდით ეგზისტენციური საფრთხეების ქვეშ, ხოლო როგორც ერი საუკუნეების განმავლობაში ვიმკიდით რუსული ოკუპაციისა და აგრესიის შედეგებს.
როდესაც ჩვენ ხმას ვიმაღლებდით რუსული აგრესიის წინააღმდეგ, ბევრს საღათას ძილით ეძინა და მხოლოდ მაშინ გამოფხიზდნენ, როდესაც რუსეთმა ფართომასშტაბიანი ომი უშუალოდ ევროკავშირის საზღვრებთან წამოიწყო. მანამდე კი გვახსოვს გადატვირთვებიც, საუკუნის სტრატეგიული პროექტებიც და წითელ მოედანზე ერთობლივი სამხედრო აღლუმებიც. ჩვენი არაერთი გაფრთხილების მიუხედავად, ზოგიერთების კომფორტის გამო მაშინდელი სამეზობლოს შემავიწროებელი დღეს გლობალური მასშტაბის აგრესორად იქცა. კარგი იქნებოდა, თუ ზოგიერთების თვალსაწიერი და მეხსიერების კალენდარი არა 2022 წლიდან, არამედ 1801 წლიდან, 1921 წლიდან, ან თუნდაც 1998 წლიდან დაიწყებოდა. თუმცა ამას არ დაუპყრობელია ჩვენი ქვეყანა თავისი ღირსეული წვლილი შეეტანა მსოფლიო მშვიდობის გამტკიცებაში. წლების განმავლობაში ჩვენი ხელისუფლება უდრეკად ასრულებდა საერთაშორისო მოვალეობებს მსოფლიოს ყველაზე ცხელ წერტილებში მშვიდობისა და უსაფრთხოების მისაღწევად. ჩვენი მამაცი სამხედროები იბრძოდნენ ჩვენი პარტნიორების მხარდამხარ ყველგან, სადაც ჭირდებოდით ჩვენს მეგობრებს. არცერთი წამით, არცერთი სანტიმეტრი, არცერთ ადგილას უკან არ დაგვიხევია. შევდიოდით იქ, სადაც სხვები ვერ ბედავდნენ. ვასრულებდით სხვებისთვის შეუსრულებელ მისიებს და ოპერაციებს. იღუპებოდნენ ჩვენი ბიჭები იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად სხვებსაც შვიდაც ძინებოდათ. საქართველოს, ჩვენს ხალხს არავისთვის არაფერი დასამტკიცებელი არ აქვს. ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლეთ ყველგან, სადაც ჩვენი ომი იყო. ჩვენ არ ვიკვირს ზოგიერთი ჩვენი მეგობრის გულმავიწყობა, უმოქმედობა და უცაბედი გამოფხიზლება. ამ ორი წლის წინ ჩვენ გვიკვირს და გვტკივა ჩვენი სისხლის და ხორცის, ჩვენი ოპოზიციის მცდელობა ქვეყანა სასიცოცხლო საფრთხის ქვეშ დაეყენებინათ, მხოლოდ იმისთვის, რომ ძალაუფლების მოპოვების შანსი ჩაიგდოთ ხელში. მადლობა ღმერთს, მათი მცდელობა უშედეგოდ დამთავრდა და ყველამ დაინახა, რაოდენ დამაზიანებელი შეიძლება იყოს რადიკალიზმი და ეროვნული ინტერესების უგუბელყოფა. ჩვენ შევძლით ქვეყნისთვის აგვერიდებინა სასიცოცხლო საფრთხეები და არა მარტო შეგვენარჩუნებინა სუვერენიტეტი, არამედ უპრეცედენტო ტემპებით წინ წაგვეწია ეკონომიკა და ისტორიული ნაბიჯები გადაგვედა ევროპასთან ინტეგრაციის მიმართულებით. ქალბატონებო და ბატონებო, მთავრობისათვის პრორუსულობის დაბრალება მხოლოდ ერთი ინსტრუმენტი იყო ოპოზიციის სამარცხენო არსენალში. არანაკლებად დამაზიანებელი აღმოჩნდა ჩვენი ქვეყნისთვის ის, რაც ოპოზიციამ 2020 წლის არჩევნებთან დაკავშირებით იკადრა. ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე, ლამის ერთი წლის განმავლობაში აქტიურად არცელებდა დეზინფორმაციას 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების გაყალბების თაობაზე. ხოლო საქმე საქმეზე რომ მიდგა და პარლამენტის საგამოძიო კომისია მტკიცებულებების წარდგენა ითხოვა, ვერანაირი დასაბუთებული პრეტენზია ვერ იქნა წარმოდგენილი. მთელი ეს ყალბი კამპანია ხუხულასავით ჩამოიშალა. მართალია, დეზინფორმაცია გამოაშკარავდა და სიყალბეც გაირკვა, მაგრამ საქართველოსის და უცხოეთშიც უსიამოვნო ჩარჩა განცდა, რომ თითქოს რაღაც არ იყო წესრიგში, თითქოს ადგილი ჰქონდა დემოკრატიის დარღვევას. საბოლოოდ, დეზინფორმაციის ამოცანაც ხშირად ხომ ზუსტად ესაა: დატოვოს უარყოფითი განცდა, აღქმა, შთაბეჭდილება, მიუხედავად იმისა, თუ რა არის სიმართლე და ჭეშმარიტება. სამწუხაროდ, ჩვენმა ოპოზიციამ აქტიურად აითვისა ეს მარტივი, უხეში და სამარცხვინო მეთოდი და დეზინფორმაცია პოლიტიკური ბრძოლის მთავარია რაღაც აქცია. სამწუხარო რეალობაა, რომ ამ დეზინფორმაციასთან ბრძოლა ხელისუფლებას და ჩვენ საზოგადოებას მარტო გვიწევდა. კარგ შემთხვევაში დუმდნენ, ცალკეულ შემთხვევაში კი დეზინფორმაციის შექმნასა და გავრცელებაში თავად მონაწილეობდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც წესით ნეიტრალური პოზიციიდან უნდა აფასებდნენ მოვლენებს. სამწუხაროა, რომ ქართულ რეალობაში რამდენიმე ასეთი ორგანიზაცია ხშირად ეჯიბრება და ჯობნის კიდევაც ოპოზიციას დეზინფორმაციის შეთანხმებულ გავრცელებაში. არასამთავრობო სექტორის ნაწილი, რომელიც საზოგადოების ინტერესებს უნდა გამოხატავდეს, პრაქტიკულად რადიკალი პოლიტიკოსების მოკავშირედ იქცა. ვინაიდან რადიკალიზმი ქართული კულტურისთვის უცხო და მიუღებელია, ამიტომ რადიკალი პოლიტიკოსების და მათი მოკავშირე ორგანიზაციების ქმედებები ვერ იწვევს იმ ეფექტს, რომელიც მათ აქვთ ხოლმე ჩაფიქრებული. ხალხი არ უსმენს რადიკალებს. რადიკალი პარტიებისა და ორგანიზაციების დეზინფორმაცია მხოლოდ მაშინ ხდება ეფექტიანი, როდესაც ზოგიერთი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი დეზინფორმაციის კამპანიის უნებლიე მონაწილე ხდება. ამის ყველაზე კარგი მაგალითი იყო გასული წლის მარტის აქციები და კამპანია,
რომელიც მიმართული იყო ჩვენი გაზრახვის წინააღმდეგ, რომ გამჭვირვალე გაგოხადა უცხოეთიდან შემოსული ფინანსები საქართველოში, რომელიც სხვადასხვა ორგანიზაციას და მათ მოკავშირე პოლიტიკურ პარტიებს რიგ შემთხვევაში არამიზნობრივად და უკანონოდ ხმარდება. დრომ გვიჩვენა, რომ სიმართლე არ აღმოჩნდა კანონპროექტით შეშფოთებული ჯგუფების მაშინდელი მტკიცება, თითქოს უცხოური დაფინანსება საზოგადოებისთვის ისეთაც გამჭვირვალეა. დღეს უკვე დანამდვილებით შეიძლება იმის თქმა, რომ საჯარო საკითხებზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართული ინსტიტუციებიდან არასამთავრობო სექტორი ყველაზე გაუმჭვირვალეა. დრომ ასევე ყველას დაანახა, რომ კანონი ფინანსების გამჭვირვალების შესახებ არანაირად არ იყო არც კანონი აგენტების შესახებ და არც რუსული კანონი. გარდა იმისა, რომ ყველა დარწმუნდა, რომ კანონპროექტი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედი კანონის პირდაპირი სიტყვასიტყვითი თარგმანი, საზოგადოებამ ისიც კარგად დაინახა, თუ როგორ წარმოიშვა და ყოველგვარი ისტერიის გარეშე ახლაც განიხილება ევროკავშირში ამგვარი კანონის მიღების იდეა. და ეს ბუნებრივიცა, ჩვენ ვარსებობთ საერთაშორისო უსაფრთხოების უპრეცედენტო დაძაბულობის ეპოქაში, როდესაც იატაქვეშა ჰიბრიდული ოპერაციები პოლიტიკის ლამის ბუნებრივ იარაღად იქცა. ყველა სახელმწიფო ზვალია დაიცვას საკუთარი მოქალაქეების ინტერესები და უზრუნველყოს პოლიტიკური სისტემის მედეგობა გარე გავლენების მიმართ. გამჭვირვალეობა, როგორც დემოკრატიის თეორია გვასწავლის, მსგავსი თავდაცვის ყველაზე ეფექტიანი იარაღია. ამიტომ გაუგებარია, რატომ არ უნდა იყოს გამჭვირვალე საქართველოში უცხოეთის მიერ წარმოებული ფინანსური ოპერაციები და რატომ არ თმევენ საზოგადოებას უფლებას იცოდეს, რომელი წყაროებიდან ფინანსდებიან და რა ინტერესების დგას მათ უკან, ვინც სახელმწიფო გადაწყვეტილების მიღებაში თანამონაწილეობას ითხოვს. მარტის ძალადობრივმა აქციებმა დაგვანახა, რომ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს განსაკუთრებული პასუხისგებლობა ეკისრებათ საქართველოში რადიკალიზმის ავაგნუაში. მათი მხრიდან გაკეთებული ნებისმიერი ორაზროვანი განცხადება შეიძლება წარმატებით იქნეს გამოყენებული რადიკალური უპასუხისგებლო ჯგუფების მიერ სახელმწიფოსა და დემოკრატიული წყობის წინააღმდეგ, რაც ბოლო აქციების დროს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში პირველად ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილებით ადამიანების ცოცხლად დაწვის ცდილობაში გამოიხატა. ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ დეზინფორმაციის გამოყენების კიდევ ერთი სამარცხვინო მაგალითი იყო ოპოზიციის მიერ წელიწადნახევრის განმავლობაში წარმოებული კამპანია, რომელიც ამტკიცებდა, რომ რუსეთი საქართველოს სანქციების გვერდის ასავლელად იყენებს. არ დავიწყებ მაგალითების მოტანას, ყველამ კარგად ვიცით ამ კამპანიის მონაწილე პირები და მასშტაბი, რომელმაც ძალიან დააზიანა საქართველოს საერთაშორისო ავტორიტეტი. ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა, თუმცა დაგვიანებით, მაგრამ მაინც, ყოველგვარი ეჭვის გარეშე დაადასტურეს, რომ საქართველოს რუსეთის საწინააღმდეგო სანქციები არც ერთხელ, ვიმეორებ, არც ერთხელ არ დაურღვევია. მაგრამ აქაც, ისევე როგორც არჩევნების გაყალბების კამპანიის შემთხვევაში, შეიქმნა აღქმა, განცდა, შთაბეჭდილება, რომ საქართველო რაღაცას ისე არაკეთებს, როგორც საჭიროა. და მოხდა ისე ვიგივე, ბევრს უცხოეთში და საქართველოში დარჩა უსიამო განცდა საქართველოს მისამართით. დეზინფორმაციის კამპანიის მთავარი მიზანი მიღწეული იქნა. ოპოზიციამ დააზიანა საკუთარი ქვეყანა იმ იმედით, რომ რამენაირად ეს დაეხმარებოდა ხელისუფლების მოპოვებაში. რუსეთის მიმართ დაწესებულ სანქციებთან დაკავშირებით არის ერთი გარემოება, რომელსაც კიდევ ერთხელ უნდა დაესვას ხაზი. ჩვენ ორი წელია ვაკვირდებით, თუ როგორ წესდება სხვადასხვა სახის სანქციები რუსეთის მიმართ. ხედავთ, რომ სანქციების შინაარსი და განსაკუთრებით კი მისგან გამონაკლისების საკითხი ევროკავშირის წევრი ქვეყნების ხანგრძლივი განშის საგანი ხდება ხოლმე. რაც ბუნებრივია, რუსეთისთვის მისი აგრესიული ომის გამო საზღაურის დაწესების კვალდაკვალ ყველა წევრი ქვეყანა ცდილობს, რომ ისეთი სანქცია არ დაწესდეს, რომელიც მის უსაფრთხოებას თუ ეკონომიკურ ინტერესებს უფრო მეტად დააზიანებს, ვიდრე რუსეთს. საქართველო, როგორც ევროკავშირის არაწევრი ქვეყანა, ამ დისკუსიაში არ მონაწილეობს. ამიტომ განსხვავებით ევროკავშირის წევრი ქვეყნებისგან, სანქციების დაწესების დროს საქართველოს უსაფრთხოება და ეკონომიკური ინტერესები განხილულ საგანს არ წარმოადგენს. თუმცა, მიუხედავად ამისა, რომ არ მონაწილეობთ გადაწყვეტილების მიღებაში, სწორედ უკრაინელი ხალხის მიმართ ჩვენი განსაკუთრებული სოლიდარობის გამო ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, უზრუნველყოთ, რომ საქართველოს ტერიტორია არ იქნას გამოყენებული საერთაშორისო სანქციების გვერდის ასავლელად და როგორც ყოველთვის ჩვენ პირნათად ვასრულებთ ჩვენს ვალდებულებებს.
Dabolos, dezinformasiyon kampanyası kolazı samartçılığına pürtsel. Romelis opozisyam çatıra Sakartvelos uaklıyız istoriyaşı, ex-prezident Mikhail Saakashvili ukavşirdeba. Misi samartçılığına patimroba, da klinikaşı sarjelis moxtis periodi savseiqo pirdapiri da dausabutebeli braldebebit da çorebit. Opozisya amtkitsebda, rom Saakashvili moçamres da sikteris piras iqo. Rodesats am primitivulma tkhuilma argacha Saakashvilma sastrafo daivitsqa avantqopobis miti da gamojamtelebuli pirdapir gadaeshva radikalizatsiis morebshi. Mogvianebit utskhveli agentebis amerikuli reestris meshveobit gairkva da mtelma kveqanam dainakha რომ ევროპარლამენტის კრიტიკული რეზოლუციების, ზოგიერთი უცხოელი პოლიტიკოსის, სოფლიო პრესასა და ტელევიზიაში გამოქვეყნებული სტატიებისა და ინტერვიუების უკან, ლობისტებისთვის გადახდილი მილიონობით დოლარი იდგა და დგას. სამწუხაროდ, ისევ და ისევ სააკაშვილის დეზინფორმაციას თან ახლდა არასამთავრობო სექტორის ნაწილის და ზოგიერთი უცხოელი აქტორის სამარცხინო მხარდაჭერა. თხუილი მალე გამოაშკარავდა. ყველამ კარგად დაინახა სადგას სიმართლე, თუმცა აქაც სამწუხაროდ ბევრს ქვეყნიშიგნით და გარეთ მაინც დარჩა უარყოფითი განცდა, აღქმა, შთაბეჭდილება, რომ სააკაშვილთან დაკავშირებით ხელისუფლება რაღაცას არასწორად აკეთებს. სწორედ დეზინფორმაციის შედეგია ეს უარყოფითი აღქმა, როგორც ეს იყო არჩევნების ვითომ და გაყალბების და სანქციების ვითომ და გვერდის ავლის შემთხვევაში. ამ და სხვა შემთხვევებში სახელმწიფოსთან ერთად უშუალო დარტყმის სამიზნე ქართული მართლმსაჯულება ხდება. Машин, როცა სურდა ქართული მართლმსაჯულების დისკრედიტირება, სწორედ ასეთ საქმეს იშველიებდნენ მტკიცებულებად. რუსთავი ორის საქმე, ახალაიას საქმე, აქციის დაშლისას ძალის გადამეტების საქმე, მელიას საქმე, სააკაშვილის საქმე. ესი საქმეებია, რომლებზე წლების განმავლობაში იყო აწყობილი ქართული სასამართლოს სახელის შებღალვის კამპანია. დღესაც ინტერნეტში ადვილად მოიძიებთ ოპოზიციის არასამთავრობო ორგანიზაციების თუ ზოგიერთი უცხოელი აქტორის ძველ განცხადებებს ამ საქმეებზე, სადაც ისინი აპროტესტებენ, გმობენ, უკუსვად აფასებენ ქართული სასამართლოს გადაწყვეტილებებს. საბედნიეროდ ამგარ დეზინფორმაციას აქვს ზღვარი, რომელიც საქართველოს შემთხვევაში კაფიოდ გაავლო ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებმა, რომლებშიც ნათლად გამოჩნდა, რომ ყველა ამ საქმეში მართალი იყო ქართული სასამართლო და ტყუოდა ყველა, ვინც მას თავს ესხმოდა. დღეს ჭეშმარიტების გამჟღავნების შემდეგაც კი არ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ შიგნით თუ გარეთ მათი საქციელის გამო ვინმე ბოდიშს მოიხდეს. მაგრამ მოუწოდებ ყველას, რომ დღევანდელი დღის შემდეგ მაინც უფრო მეტად დაფიქრდეთ, ისწავლოთ გასული პერიოდის გაკვეთილები და ნებით თუ უნებლიეთ მომავალში მაინც ნუ გახდებიან დემოკრატიული ინსტიტუტების დამაზიანებელი დეზინფორმაციის ხელშემწყობი. ქალბატონებო და ბატონებო, ამგვარად ყველასთვის ცხადია, რომ დეზინფორმაციამ წალეკა ქართული პოლიტიკა ბოლო წლების განმავლობაში. დეზინფორმაციამ განაპირობა ემოციები, ხოლო ემოციებმა გამოიწვია დიდი უარყოფითი ენერგიის დაგროვება პოლიტიკურ წრეებშიც და საზოგადოებაშიც. ხშირად ჩვენი უცხოელი პარტნიორები ამ უარყოფით ენერგიას პოლიტიკურ პოლარიზაციას უწოდებენ. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ არანაირ პოლარიზაციასთან საქმე არ გვაქვს. პოლარიზაცია გულისხმობს, რომ საზოგადოება არის გახლეჩილი იდეური ან ღირებულებითი ნიშნი, და საქართველოში სულაც არა ასე. საზოგადოება ერთიანია. პოლარიზაცია კი სინამდვილეში პოლიტიკური პარტიების ნაწილის რადიკალიზაციაში ვლინდება. პოლიტიკური რადიკალიზმი არ არის მხოლოდ პოლიტიკური შეხედულებების სიმწვავე. რადიკალიზმი წარმოადგენს პოზიციას, რომელიც მიმართულია კონსტიტუციის, დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლების და ლეგიტიმური ეროვნული ინსტიტუტების წინააღმდეგ. თითქმის 4 წელია ოპოზიციის ნაწილი სწორედ რადიკალიზმის ამგვარი გამოვლინებითაა დაკავებული. შეიძლება ითქვას, რომ რადიკალიზმის ფესვები კიდევ უფრო შორს მიდის. 2012 წლის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტი პარტიები ყოველ ჯერზე არჩევნების წაგების შემდეგ უარყოფენ არჩევნების შედეგებს ან ბოიკოტს უცხადებენ მათ. არც ერთ შემთხვევაში მათ არ წარმოუდგენიათ ოდნავ მაინც დამაჯერებელი დასაბუთება, თუ რის საფუძველზე უარყოფენ მართველობის დემოკრატიულად არჩეული სტრუქტურების ლეგიტიმურობას. მეტიც, მათი რიტორიკა მუდმივად მიმართულია არა დემოკრატიული და კანონიერი, არამედ ძალისმიერი და უკანონო მეთოდებით ხელისუფლების შეცვლისკენ. ხდება ნებისმიერი საკითხის პოლიტიზება და შემდეგ მათი პოლიტიკურ იარაღად გამოყენება. ამ გზაზე არაფერი წმინდა მათთვის აღარ არსებობს.
რადიკალებმა განხეთქილების საბაბად აქციეს საქართველოს ევროკავშირთან დაახლოების პოლიტიკა. 2008 წლის აგვისტოში ომის დაწყების თარიღი, მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების დღეც კი. Და ესეც არ იკმარეს და სულ ახლახან პოლიტიკურ იარაღად სადეს ექციათ შობის აღნიშვნის საუკუნოვანი ტრადიცია. Როდესაც პოლიტიკური ძალა და მასთან დაკავშირებული ორგანიზაციები თუ კონკრეტული პირები ცდილობენ ამგვარად მოახდინონ საზოგადოების გახლეჩვა და ნებისმიერ საკამათო თემის პოლიტიკურ იარაღად გამოყენება, ცხადია, რომ ამგვარ ძალებთან თანამშრომლობა რბილად, რომ ვთქვათ, ძალიან რთული იქნება. Რაოდენ სამწუხაროა, რომ რადიკალიზაციის სამარცხვინო ფერხულში ჩაბმული აღმოჩნდა ინსტიტუტი, რომელიც ყველაზე მეტადაა პასუხისმგებელი კონსტიტუციის, ეროვნული ინტერესებისა და ინსტიტუტების დაცვაზე, ეროვნული თანხმობის მიღწევასა და ქვეყნის გაერთიანებას. ორი კვირის წინ ამ ტრიბუნიდან ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს მოუსმინეთ, რომლის სიტყვებმაც კიდევ ერთხელ დაგვიტოვა გაწმილებისა და გულის დაწყვეტის ემოცია. ეროვნულ ინტერესებზე ორიენტირებული გამოსვლის ნაცვლად მოვისმინეთ პოლიტიკური ანგარიშწორების კიდევ ერთი მცდელობა, რომელმაც კიდევ უფრო დააკნინა პრეზიდენტის ინსტიტუტის სახელი და მნიშვნელობა. საქართველოს პრეზიდენტმა კონსტიტუცია დაარღვია, როდესაც საქართველოს მთავრობის კაფიო ნებართვის გარეშე დაიწყო საგარეო პოლიტიკური აქტივობების განხორციელება. ჩვენი შეფასება პირდაპირ დადასტურა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ. პრეზიდენტის მოქმედება იყო საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის ძირის გამოთხრის მცდელობა. ეს არამხოლოდ პოლიტიკური, არამედ პრინციპული, ეროვნული მნიშვნელობის საკითხია. სალომე ზურაბიშვილს კონსტიტუციის დარღვევაზე ღიად მიუთითეს საქართველოს პარლამენტმა და საკონსტიტუციო სასამართლომ და მაინც მან გადაწყვიტა, რომ მისი პირადი გადაწყვეტილება უფრო მაღლა დგას, ვიდრე პარლამენტი, კონსტიტუცია, საკონსტიტუციო სასამართლო და ეროვნული ინტერესები. ერთი წამი წარმოვიდგინოთ, რომ სალომე ზურაბიშვილის მსგავსად საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებაზე უარი თქვან ხელისუფლების სხვა შტოებმა. ეს არის ის მაგალითი, რასაც პრეზიდენტი უნდა აძლევდეს ქვეყანას, საზოგადოებას, მომავალთაობას. ეს არის ის, რაც მას ევროპად მიაჩნია. ქვეყნის უმაღლეს თანამდებობის პირი, რომელიც ქვეყნის გამაერთიანებელი უნდა იყოს, ქვეყნის გამთიშველი აღმოჩნდა, რომელმაც რადიკალიზაციის ხელშეწყობით პრაქტიკულად რადიკალური ოპოზიციის თამაში გაიზიარა და ამით მნიშვნელოვნად დააზარალა არა ქართული ოცნება, არამედ საქართველოს საერთაშორისო იმიჯი და ინტერესები. 2024 წელი საქართველოსთვის დიდი გამოწვევების წელი იქნება. უპირველეს ყოვლისა, ეს არის არჩევნების წელი. ყველა პასუხისმგებლიანი პარტიის, მოქალაქისა და საქართველოს მოკავშირე უცხოელი პარტნიორის ინტერესია, რომ არჩევნები ჩატარდეს მშვიდობიანად და სამართლიანად. ამისათვის ძალები უნდა გავაერთიანოთ. ქართული დემოკრატიისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ რადიკალიზმის დახალიზება წარსულ ჩაბარდეს და პასუხისმგებლიანი პოლიტიკური ძალები ჯანსაღი კონკურენციის გზით არჩეული ხელისუფლების ლეგიტიმურობა ყოველგვარი ეჭვის გარეშე იქნეს დადასტურებული. ამ გზაზე ჩვენ დიდი ნაბიჯები გადავდგით. მოხდა საარჩევნო კანონმდებლობის რეფორმა, რომელმაც პრაქტიკულად გამორიცხა ნებისმიერი სახის სპეკულაცია არჩევნების გაყალბების თაობაზე. განსაკუთრებით მინდა გამოყო არჩევნების ელექტრონული სისტემები, რომლებიც ამ მასშტაბით პირველად იქნება გამოყენებული წლევანდელ არჩევნებს. მეორე, საქართველოს გარშემო სულ უფრო ფართოვდება ცეცხლის, აგრესიისა და ძალადობის კანონი. უკრაინიდან ახლო აღმოსავლეთამდე ჩვენი პარტნიორი დემოკრატები არნახული წნეხის ქვეშ აღმოჩნდნენ. დემოკრატიული თანამეგობრობის ამოცანა უნდა იყოს საქართველოს, როგორც დემოკრატიული სტაბილურობის ოაზისის გადარჩენა და განვითარება. ამისთვის ყველა ჯანსაღი ძალა ქვეყნის შიგნით და გარეთ უნდა გაერთიანდეს. არ უნდა დაუშვათ საქართველოზე ომის და ძალადობის გავრცელება და იმავდროულად უნდა განმოაკვეთოს ჩვენი დემოკრატია და კანონის უზენაესობა. მესამე, მიმდინარე წელი ევროკავშირთან და ნატოსთან დაახლოების წელი უნდა გახდეს. ქართული ოცნების ხელისუფლებამ ბოლო 10 წელიწადში არნახულ პროგრესს მიაღწია ევროპისკენ სვლაში. აუცილებელია, რომ ეს პროგრესი გაგრძელდეს და მეტიც დაჩქარდეს. როგორც აღნიშნე პარლამენტმა, უპრეცედენტო მოცულობის სამუშაო შეასრულა 12 რეკომენდაციის შესასრულებლად და სექტორული ინტეგრაციის გასაღმავებლად. ჩვენ მზად ვართ უფრო მეტი გავაკეთოთ, რაც უფრო ნაკლები იქნება ობსტრუქცია ოპოზიციის მხრიდან, მით უფრო ეფექტური და შედეგიანი იქნება ჩვენი ძალისხმევა. საჭიროა აღინიშნოს, რომ საქართველოს ევროკავშირის გზაზე არ არის ეჯიბრება. წინ
რის წარმოჩენასაც ეწოდენ დაბეჭდებით, მაგრამ ამაოდ ცდილობს ოპოზიცია. Ობიექტური პარამეტრების უმრავლესობის მიხედვით დღესაც საქართველოს ევროკავშირის ბევრ კანდიდატ ქვეყანაზე წინაა. Მაგრამ ეს არ არის ჩვენი თვითმიზანი. Ჩვენი უმთავრესი მიზანი ევროკავშირის წევრობა. Სასურველია თუ ევროკავშირის მაგალითს ნატოც მიბაძავს და საქართველოს გაწევრიანების უფრო ცხრად კრიტერიუმებს შესთავაზებს, რომლის შესრულებას ჩვენს ქვეყანას ისევე დაახლოებს ჩრდილოატლანტიკურ ალიანსთან, როგორც ეს ევროკავშირის შემთხვევაში მოხდა. Დასასრულს მინდა მოგმართოთ თანამშრომლობის წინადადებით. საქართველო ჩვენი საერთო სამშობლოა. მიუხედავად იმისა, რომ ხალხი მხარს ქართულ ოცნებას უჭერს, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენი გამარჯვება მარტო ქართული ოცნების გამარჯვება იქნება. ამიტომ მოგმართავ, შემოგვიერთეთ, რომ მიმდინარე წელი არა რადიკალიზაციისა და კონფრონტაციის წელი, არამედ დემოკრატიული საპარლამენტო არჩევნების, გეოპოლიტიკური გამოწვევების დაძლევის, ქვეყნის გაერთიანებისა და ევროკავშირთან და ნატოსთან დაახლოების წელი გახდეს. Სწორედ ეს არის მოსახლეობის მთავარი ინტერესი, ჩვენი ერთიანი და საერთო სამშობლოს საქართველოს უპირველესი ინტერესი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოგხსენებათ. Parlamentist tavşdomaris